საწუთებში მთავარ პროკურატურაში ბრიფინგი იწყება, ჩვენ პირდაპირ ეთერში გთავაზობთ მას. მოგესალმებით. გაცნობებთ, რომ საქართველოს პროკურატურამ დაასრულა გამოძიება სისხლის სამართლის საქმეზე. ეროსი კიცმარიშვილის თვითმკვლელობამდე მიყვანის ფაქტზე. საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 115 მუხლით გათვალისწინებული დანაშაულის ნიშნებით. საზოგადოების ინტერესის გათვალისწინებით მივიღეთ გადაწყვეტილება გაგაცნოთ გამოძიების შედეგები, თუმცა მანამდე რამოდენიმე სიტყვით მოგახსენებთ გამოძიების მიმდინარეობის შესახებ. აქვე გვინდა აღნიშნოთ, რომ საქმის მსვლელობის დროს მოპოვებული მასალების საფუძველზე შეიქმნა ვიდეო მასალა, რომელშიც შედარებით დეტალურად არის აღწერილი ეროსი კიცმარიშვილის გარდაცვალების ამსახველი ფაქტები. აღნიშნული ვიდეო მასალა გასაჯაროვდება პროკურატურის ოფიციალურ ვებგვერდზე ბრიფინგის დასრულებისთანავე. რაც შეეხება გამოძიების მიმდინარეობას, გამოძიების მსვლელობის დროს დაიკითხა დაახლოებით 600 პირი. ოჯახის წევრების ადვოკატების და ოჯახის წევრების მიერ წარმოდგენილი დამოუკიდებელი ექსპერტების მონაწილეობით ჩატარდა ათეულობით ექსპერტიზა. დამუშავდა და გაანალიზდა ვიდეო ჩანაწერები, რის შედეგადაც დადგინდა ეროსი კიცმარიშვილის და მასთან კავშირში მყოფი პირების გადაადგილების მარშრუტები. ასევე დამუშავდა სატელეფონო ზარები. აღდგა და შესწავლილი იქნა ყველა ის ინფორმაცია, რომელიც შენახული იყო ეროსი კიცმარიშვილის ტელეფონსა და კომპიუტერში. გარდა ამისა ჩატარდა არაერთი ოპერატიულ სამძებრო და საგამოძიებო მოქმედება, რის შედეგადაც დადგინდა შემდეგი. 2014 წლის 14 ივლისს ეროსი კიცმარიშვილი მეგობარ ბადრი ნანეტაშვილთან ერთად მივიდა ქალაქ თბილისში, პეკინის გამზირზე მდებარე იარაღის მაღაზია დიანაში. ნანეტაშვილს სურდა შეეძინა ცეცხლსასროლი იარაღი. მაღაზიაში ყოფნის დროს კიცმარიშვილმაც გამოთქვა იარაღის შეძენის სურვილი და შეარჩია ცეცხლსასროლი იარაღი. მეორე დღეს მან დაირეგისტრირა ჩეზე 75 სისტემის პისტოლეტი და დაბრუნდა ჭავჭავაძის გამზირზე ნომერ 37-ში მდებარე საკუთარ საცხოვრებელ სახლში, სადაც იმყოფებოდა მეუღლესთან, ია კიცმარიშვილთან ერთად. მეუღლის სახლიდან წასვლის შემდგომ 15 საათსა და 5 წუთზე ეროსი კიცმარიშვილი გამოვიდა სახლიდან. 16 საათსა და 47 წუთზე კი მისი გვამი, მეგობრებმა და თანამოაზრეებმა, გიორგი ხევიაშვილმა, თამაზ ბაწელაშვილმა, ვალერი ტატუაშვილმა, მერაბ დოლიძემ და საზაბატიაშვილმა აღმოაჩინეს საცხოვრებელი კორპუსის ქვეშ ავტოსადგომზე საკუთარ ავტომანქანაში. შემთხვევის ადგილის დათვალიერების დროს, რომელსაც ესწრებოდნენ გარდაცვლილის მაზურაბ კიცმარიშვილი და მისი ადვოკატი, ავტომანქანის წინა მარცხენა მხარეს მძღოლის ადგილზე აღმოჩნდა ეროსი კიცმარიშვილის გვამი, რომელსაც თავის არეში აღენიშნებოდა ერთი დაზიანება, რაც ჩატარებული სასამართლო სამედიცინო ექსპერტიზის დასკვნის თანახმად წარმოადგენს მარჯვენა საფეთქლის მხრიდან შემავალ და თავისგალის უკანა მარცხენა მხრიდან გამომავალ ცეცხლსასროლ დაზიანებას. მარჯვენა საფეთქელზე ეროსი კიცმარიშვილს აღენიშნებოდა ცეცხლსასროლი იარაღის ლულისჭრილი სანაპეჭდი, ეგრეთ წოდებული შტანცმარკა და დამწრობის კვალი, რაც ჩატარებული სასამართლო სამედიცინო ექსპერტიზის დასკვნის თანახმად ვითარდება მხოლოდ ცეცხლსასროლი იარაღის მჭიდრო მიბჯენით გასროლის შედეგად. სხეულზე არსებული დაზიანების ლოკალიზაციის და მოცულობის გათვალისწინებით სიკვდილი დადგა თავის არეში ჭრილობის მიყენებიდან მომენტალურად. გარდაცვლილის ფეხებთან აღმოჩნდა ცეცხლსასროლი იარაღი, რომელიც რამოდენიმე საათით ადრე შეიძინა ეროსი კიცმარიშვილმა. ამ იარაღიდან გასროლილი მასრა აღმოჩნდა სალონის უკანა მხარეს, ტყვიები გაჭედილი იყო მარცხენა კარის საყრდენში. მარცხენა კარის საყრდენიდან ამოღებული ტყვია ჩატარებული ბალისტიკური და გენეტიკური ექსპერტიზების დასკვნების თანახმად გასროლილია ეროსი კიცმარიშვილის ცეცხლსასროლი იარაღიდან და გავლილი აქვს გარდაცვლილის სხეული. ავტომანქანის სავარძლები და სალონის სხვა დეტალები მარცხნიდან მარჯვნივ გაშლის კლებადობით დაფარული იყო გარდაცვლილის სისხლის შეფებით. ავტომანქანაში მხოლოდ ეროსი კიცმარიშვილის ტანისამოსის მიკრონაწილებია აღმოჩენილი. გარდა ამისა, ექსპერტებმა შეისწავლეს კიცმარიშვილის ტანისამოსიდან და ორივე ხელის მტევნიდან აღებული დენთის კვლები. ჩატარებული ექსპერტიზის შედეგები კი იძლევა დასკვნის გაკეთების შესაძლებლობას, რომ სროლის დროს კიცმარიშვილის იარაღი მარჯვენა ხელში ეჭირა, რასაც თავის მხრივ მოწმობს იარაღზე ჩატარებული ბალისტიკური და გენეტიკური ექსპერტიზის დასკვნები. გამოძიების მიმდინარეობის დროს გაიშიფრა ყველა იმ ვიდეო კამერის ჩანაწერი, რომელსაც დაფიქსირებული ჰქონდა საქმისათვის მნიშვნელობის მქონე ფაქტი. მათ შორის ავტოფარეხის შესასვლელის მიმართულებით განთავსებული ვიდეო კამერის ჩანაწერები, რომლის შესაბამისად ავტოფარეხში გარდაცვალების დღეს 17 საათამდე დროის შუალედში შევიდა 10 ავტომობილი და ორი ფეხით მოსიარულე პირი. ყველა მათგანი დადგენილია გამოძიების პროცესში და დაკითხულია. ესენი არიან ეროსი კიცმარიშვილის მეზობლები და მათი მომსახურე პერსონალი, რომელსაც კიცმარიშვილის გარდაცვალებასთან არანაირი კავშირი არ აქვთ. გარდა ამისა, ეროსი კიცმარიშვილის ავტომობილში ჩატარდა საგამოძიებო ექსპერიმენტი, რომელშიც მონაწილეობდნენ გარდაცვლილის ძმა ზურაბ კიცმარიშვილი, მის მიერ წარმოდგენილი დამოუკიდებელი ექსპერტები და სხვადასხვა სახელმწიფო უწყების სხვადასხვა პროფილის ექსპერტები. საბოლოო ჯამში ავტომანქანაში აღმოჩენილი სისხლის შეფების განლაგების სროლის ტრაექტორიის, ეროსი კიცმარიშვილის ტანისამოსიდან და ორივე ხელის მტევნიდან აღებული დენთის კვლების, იარაღზე აღმოჩენილი მისი დნმ-ის კვალის და ავტომანქანაში მხოლოდ კიცმარიშვილის ტანისამოსის მიკრონაწილაკების აღმოჩენის მხედველობაში მიღებით, ყველა ექსპერტმა ერთხმად გამორიცხა სროლის დროს ავტომობილში
ან მისგან ისეთ დისტანციაზე სხვა პირის ყოფნა საიდანაც შესაძლებელი იყოს სროლის განხორციელება. აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ გამოძიების მიმდინარეობის დროს ჩვენ დავკითხეთ ეროსი კიწმარიშვილის ოჯახის ყველა წევრი, მათი დაკითხვით გარდაცვალების სხვა შესაძლო ვერსიასთან დაკავშირებით, რაიმე ობიექტური საეჭო გარემოება არ გამოვლენილა. გარდა ამისა, ჩვენ შევისწავლეთ ეროსი კიწმარიშვილის ფინანსური მდგომარეობა მისი გარდაცვალების დროისთვის. დოკუმენტალურად დადგენილი ფაქტია, რომ ეროსი კიწმარიშვილის ოჯახს ჰქონდა ბანკების, ორგანიზაციების და კერძო პირების დავალიანება 312.000 ამერიკული დოლარის და 120.000 ლარის ოდენობით. კიწმარიშვილს არ ჰქონდა ამ დავალიანების დასაფარად საკმარისი შემოსავალი. გარდა ამისა, დავალიანების უზრუნველ საყოფად იპოთეკით იყო დატვირთული მისი საცხოვრებელი სახლი ჭავჭავაძის გამზირზე. აქვე აღსანიშნავია ის ფაქტიც, რომ ეროსი კიწმარიშვილის კომპიუტერში აღმოჩნდა საუბრის ჩანაწერი, სადაც ის ამბობს, რომ არსებული მატერიალური პრობლემების გამო მიმდინარე პრობლემებსაც ვეღარ უმკლავდება. გვინდა განმარტოთ, რომ როდესაც საუბრობთ გამოძიების შედეგზე, მხედველობაში არ გვაქვს ცალკე აღებული რომელიმე საგამოძიებო მოქმედების შედეგი. ჩვენ ვითვალისწინებთ საქმეში არსებული ყველა მტკიცებულების ერთობლივ, ლოგიკურ და თანმიმდევრულ ანალიზს. მოცემულ შემთხვევაში საქმეში არსებული მტკიცებულების ერთობლივი, თანმიმდევრული და ლოგიკური ანალიზი გვიჩვენებს, რომ ეროსი კიწმარიშვილი მიზანმიმართულად თვითმკვლელობამდე არავის არ მიუყვანია. და არავისარ მოუკლავს, მან თავი მოიკლა, რადგან კონკრეტული ფაქტობრივი გარემოებების მხედველობაში მიღებით შეუძლებელია მკვლელობა იყოს ჩადენილი რომელიმე სხვა პირის მიერ. შესაბამისად მიღებულია გადაწყვეტილება საქმეზე გამოძიების შეწყვეტის შესახებ. ეხლა წარმოგიდგენთ ვიდეო მასალას, რომელზეც სწორედ ბრიფინგის დასაწყისში მოგახსენეთ. ეს იყო პირდაპირ ჩართვა მთავარი პროკურატურიდან, სადაც სპეციალური ბრიფინგი გაიმართა პროკურატურის ინფორმაციით. ეროსი კიწმარიშვილის გარდაცვალების საქმეზე გამოძიება დასრულდა და როგორც პროკურატურაში განაცხადეს, საგამოძიებო ღონისძიებებიდან ჩატარების შემდეგ დადგინდა, რომ მან თავი მოიკლა. ჩვენ კვლავ უბრუნდებით პროკურატურას, სადაც ახლა ვიდეო მასალას წარადგენენ, სადაც გამოძიების დეტალები ასახა. სადარბაზოში დამონტაჟებული სათვალთვალო კამერის ჩანაწერში ჩანს, რომ კიწმარიშვილს სახლში შესვლისას ხელში ეჭირა საბრუნე და ტელეფონი. ამავე კამერის ვიდეო ჩანაწერის მიხედვით, 2 საათის შემდეგ სახლიდან პირველი გამოვიდა ეროსი კიწმარიშვილის მეუღლე ია კიწმარიშვილი. 15:05-ზე კი ეროსი კიწმარიშვილმა საბრუნის და ტელეფონის გარეშე დატოვა სახლიდან ლიფტი გამოიძახა. კადრში ჩანს, რომ იგი ავტოფარეში ჩასვლამდე სადარბაზოში უბრალოდ ცებს. ეროსი კიწმარიშვილი ავტოფარეში ჩასვლისას იცვამს პიჯაკს და ჩდება ავტომანქანის საჭესში. იკრავს ხვრელს, ჩამოწევს სამზეუბრებს, ჩამოწევს ავტომობილის მარცხენა მხარეს, ქოქავს და შემდეგ აღრობს ავტომობილს. ეს ქმედებები ტოვებს ნაკლებად გააზრებულის შტაბჩინებს. ამის შემდეგ იღებს საკუთარი იარაღს, იდებს მარჯვენა საფეხელზე და გასროლას ახორციელებს. გასროლა მარჯვენა საფეხელზე ტოვებს იარაღის გულის ჭრილის ანაბეჭდს, ეგრეთ წოდებულ შტანცმაგას. ყრია გაივლის ეროსი კიწმარიშვილის სხეულს და მარცხენა საფეხელში ყველის სათავე ნაწილში იჭერს. მასთან კი ბარდება სალონის უკანა მხარეს. ის ფაქტი, რომ გასროლა სწორედ ამ ვითარებაში განხორციელდა, დადგენილია შემთხვევის ადგილის გათვალიერების დროს მოპოვებული მტკიცებულებით. კერძოდ, ეროსი კიწმარიშვილის მარჯვენა ხელზე და პიჯაკის მარჯვენა სახელოზე აღმოჩნდა იარაღის გასროლისთვის დამახასიათებელი დენთის და ტყვიის ფარი. სტიბიუმი, ბარიუმი, სპილენძი, დიდი ინტენსივობით, რაც მიუთითებს, რომ იარაღიდან გასროლა კიწმარიშვილმა განხორციელა მარჯვენა ხელი. დენთის და ტყვიის შემადგენელი კომპონენტების არსებობა ასევე დამტკიცდა ეროსი კიწმარიშვილის ავტომანქანის სალონის წინა ნაწილში, ძღურის სამართლის გარშემო, რაც მიუთითებს, რომ გასროლა ავტომანქანაში აღწერილ ვითარებაში განხორციელდა. ავტომანქანის სამართლები და სალონის სხვა დეტალები მარცხნიდან მარჯვნივ მარაოსებული გაშლის კლებადობით დაფარული იყო გასროლის შედეგად წარმოქმნილი სისხლის შეფებით. სისხლის შეფების გამოყენება ცალსახა დამტკიცებს, რომ სროლის დროს ავტომანქანაში ეროსი კიწმარიშვილის გარდა სხვა პირი არ იმყოფებოდა. ამას მოწმობს ის ფაქტიც, რომ ავტომანქანაში აღმოჩნდა მხოლოდ ეროსი კიწმარიშვილის გარისამოსის მიკრომოწილაკები. მიუხედავად იმისა, რომ სხვა პირის მიერ სროლის განხორციელების შესაძლებლობა კატეგორიულად გამოირიცხა საგამოძიებო ექსპერიმენტით, რომელშიც ექსპერტებთან ერთად კიწმარიშვილის ძმაც მონაწილეობდა, მან ერთ-ერთ საგანების ცენტრში მოახდინა იმ პოზიციების დემონსტრირება, საიდანაც მისი აზრით
იყოს და შესაძლებელი იყოს სხვა პირის მიერ კითხვაშვილის მიმართულებით გასროლის განხორციელება. კადრში ნაჩვენები ყველა პოზიცია ეწინააღმდეგება კითხვაშვილის ოჯახის წევრის და დამოუკიდებელი ექსპერტების მონაწილეობით ჩატარებული საგამოძიებო მოქმედებით უტყუარად დარგებულ ფაქტებს. კერძოდ, პირველი, შეუძლებელია ეროსი კითხვაშვილის მიმართულებით გასროლა განხორციელებულიყო მოცემულ ვითარებაში, რადგან ასეთ დროს გარდაცვლილის სხეულზე არსებული შტანცმარკის და დაზიანების მიმართულების გათვალისწინებით ყვია სულ სხვა ტრაექტორიას გარეგლიდან და სალონის უკანა მარცხენა კარის ჩამოწეული მინიდან გარეთ გამიდოდა. სინამდვილეში კი უტყუარად დადგენილი ფაქტია, რომ ყვია საბოლოოდ მარცხენა საყრდენში გაიჭედა. გარდა ამისა, სამედიცინო ექსპერტიზის დასკვნის თანახმად, ეროსი კიცმარიშვილის გარდაცვალებამდე რაიმე სახის მომწამლელი ნივთიერება, ალკოჰოლი ან ნარკოტიკული საშუალება არ ჰქონდა მიღებული. აქედან გამომდინარე ლოგიკურია, რომ ხიზელ მდგომარეობაში მყოფი საბედიელზე მიდებულ იარას თავს კიდევ უფრო მჭიდრო არ მიაჯერდა და ადამიანის ბუნებრივი რეფლექსით შეეცდებოდა მისგან დისტანცირებას. ასეთ ვითარებაში განხორციელებული გასროლა კი მის საფეთქელზე ადანაობებდა ლულის ჭრილის ანალიზს, ეგრეთ წოდებულ შტანცმარკას. თუ ვივარაუდებთ, რომ გარეშე პირი მსხვილის მხარეს ჩამოწეულ მინაში შეყოფდა ხელს და მარჯვენა საფეთქელზე გიადებდა კიცმარიშვილის იარას ისეთი პოზიციიდან, რომ შტანცმარკა და ტვირის ტრაექტორია რეალურის შესაბამისი ყოფილიყო, მას მოუწევდა ხელით და ნაწილობრივ ტანით საჭეს და მარცხენა კარის იმ ნაწილების გადახარვა, სადაც გარდაცვლილის სისხლის შეფები აღმოჩენილია. ამ გარემოებების არსებობა გამორიცხავს წინა მარცხენა მხრიდან სროლის განხორციელებას. მეორე, კადრში ნაჩვენები მეორე პოზიცია ასევე ეწინააღმდეგება გამოძიების დადგენილ ფაქტობრივ გარემოებებს. კერძოდ, ასეთი პოზიციიდან გასროლის შემთხვევაში სალონში არ დაფიქსირდებოდა სისხლის შეფების მოწყვეტად გაშლის კვალი, რადგან ფოტოზე ნაჩვენები მიმართულებიდან პირის ხეულით ფარავს სალონის იმ ადგილებს, სადაც გასროლის მომენტში წარმოქმნილი სისხლის შეფებია აღმოჩენილი. გარდა ამისა, გამოძიებით დადგენილი ფაქტია, რომ უკანა მარჯვენა კარიდან შეუძლებელი იყო პირის შესვლა ავტომანქანაში, რადგან მისგან ძალზედ ახლოს იყო გაჩერებული სხვა მანქანა. ეროსი კიცმარიშვილის ავტომანქანაში შესვლა შეუძლებელი იყო ასევე უკანა სამარკულის მხრიდან, რადგან მანქანა ძალზედ ახლოს იყო გაჩერებული ავტოსადგომის კედელთან. მესამე, განხილული შემთხვევების მსგავსად შეუძლებელია გასროლა განხორციელებულიყო კადრში ნაჩვენები მიმართულებიდან, რადგან ასეთ ვითარებაში ვერ მივიღებდით ყვიის არსებულ ტრაექტორიას. და რაც მთავარია, უკანა მარცხენა სავარძელზე, წინა მარცხენა სავარძელზე და წინა მარცხენა სავარძლის საზურგეზე სისხლის შეფების იმოა განლაგებას, როგორიც ეროსი კიცმარიშვილის ავტომობილში დაფიქსირდა სროლის მომენტში. გარდა ამისა, ეროსი კიცმარიშვილის ოჯახის წევრს ამ პოზიციის დემონსტრირებისას უკანა მარცხენა კარი აქვს ღია მდგომარეობაში, მაშინ როდესაც ავტომანქანის უკანა მარცხენა კარის შიდა ზედაპირზე დაფიქსირებული სისხლის კვლები უტყუარს ხდის ფაქტს, რომ სროლის მომენტში კარი დაკეტილი იყო. ზემოთ მოყვანილი პოზიციების გარდა შეუძლებელი იყო სროლა განხორციელებულიყო წინა მარცხენა სავარძელზე მჯდომი პირის მიერ, რადგან სალონის ეს ნაწილი სრულად იყო დაფარული სისხლის შეფებით. ასევე შეუძლებელი იყო სროლა განხორციელებულიყო წინა მარცხენა კარის მინაში ხელის შეკოფით, რადგან შემთხვევის ადგილის დათვალიერების დროს წინა მარცხენა კარის მინა აწეულ მდგომარეობაში იყო. გარდა ამისა, ამ პოზიციიდან სროლისას პირი დაფარავდა წინა მარცხენა სავარძლის იმ ნაწილებს, სადაც სისხლის შეფების უცხვეტი გაშლაა დაფიქსირებული. მაშასადამე, გამოძიებით დადგენილი გარემოებების. პირველი, იარაღზე ეროსი კიცმარიშვილის დნმ-ის კვალის აღმოჩენის. მეორე, გასროლის მიბჯებით განხორციელების. მესამე, გასროლის მომენტში სხეულთან მიმართებაში იარაღის მდებარეობის, ყვიის და მასლის ტრაექტორიის. მეოთხე, ეროსი კიცმარიშვილის სხეულზე და ტანისამოსზე დენთის კვალის აღმოჩენის. მეხუთე, ავტომანქანაში მხოლოდ ეროსი კიცმარიშვილის ტანისამოსის მიკრონაწილაკების აღმოჩენის. მეექვსე, ავტომანქანის მარცხენა მხარეს მხოლოდ ეროსი კიცმარიშვილის ხელის კვლების აღმოჩენის. მეშვიდე, ავტომანქანაში სისხლის შეფების განლაგების.
მერე გვამის და ავტომანქანის გადაადგილების გამოიცხვის. მეცხრე, კიცლარიშვილის ხეობზე წინააღმდეგობის გაწევის კვალის არარსებობის. ასევე ეროსი კიცლარიშვილის მკვეთრად გაუარესებული ფინანსური მდგომარეობის გათვალისწინებით დაფიქრა, რომ ეროსი კიცლარიშვილი სხვა პირს არ მოუკლავს, მან თავი მოიკლა. გავადამილა, ჩვენ ვიცით, რა თქვენსაც ცნობილია ალბათ, რომ ოჯახთან თვითმკვლელობის ვერსიას როგორც არ ეთანხმება და ზოგი ფინანსურ პრობლემებზეც არ ისინი ამბობენ, რომ იყო გარკვეულსაც, თუმცა არა ისეთი, რომ ამას თვითმკვლელობამდე მიეყვანა კიცმარიშვილი და ასევე სამყარო იყო დიდი ხნის მანძილზე ერთ-ერთ ადამიანთან დაკავშირებით, ეს არის ჩეჩნური წარმოშობის ადამიანი, სავარაუდოდ სპორტული აღნაგობის სპორტულებში ჩაცმული, რომლის იდენტიფიცირება როგორც ზურა კიცმარიშვილი ამბობს, ვერ მოხდა. თუ მოხდა ამ პირის იდენტიფიცირება, ეს მკვლელობის დროს იყო ახლოს ამ ტერიტორიაზე. გამოძიების მიმდინარეობის პროცესში ჩვენ ბუნებრივია ვისმენთ ყველა იმ პირის მოსაზრებას, პოზიციას, რომელსაც გარკვეული საქმის მასალები შეიძლება იცოდეს ან გარკვეული ინფორმაცია შეიძლება ჰქონდეს საქმის ფაქტობრივ გარემოებებზე, თუმცა ყველაზე მნიშვნელოვანი მაინც საბოლოო ჯამში არის ის ობიექტური სურათი, რაც გამოძიებას დახვდა შემთხვევის ადგილზე. ობიექტური სურათი არ იძლევა სხვა დასკვნის გაკეთების შესაძლებლობას. დასკვნა არის ერთადერთი, რომ მოცემულ შემთხვევაში ავტომობილში ან მისგან სხვა ისეთ დისტანციაზე პირის ყოფნა, საიდან შესაძლებელი იყოს სროლის განხორციელება, გამოირიცხა საგამოძიებო ექსპერიმენტით. რაც შეეხება თქვენს მიერ დასმულ მეორე შეკითხვას, ეგრეთ წოდებული ჩეჩნური წარმოშობის ადამიანის, თუმცა ეს ბუნებრივი არ შეიძლება ამის მტკიცებით ფორმატში თქმა, პირველ რიგში არის მნიშვნელოვანი, გამოძიებისთვის უნდა შეიქმნას საეჭვოდ გარკვეული გარემოება და შემდგომში ამ გარემოებით ინტერესდება გამოძიება და ამ გარემოებას იკვლევს. რაც შეეხება თქვენს მიერ დასახელებულ პირს, დადგენილი ფაქტია, რომ ეს პირი ეროსი კიცმარიშვილის კომპიუტერ კორპუსთან ჩდება მხოლოდ და მხოლოდ რამდენიმე წამით გვერდით ჩაულის კორპუსის, რომ არ ჩერდება, აბსოლუტურად სხვა მარშრუტით გადაადგილდება, კორპუსში არ შედის და თანაც ეს ყველაფერი ხდება ეროსი კიცმარიშვილის სახლიდან გამოსვლამდე 16 წუთი თადრე. შესაბამისად ფაქტია, რომ პირი დაასრულებ თუ შეიძლება, მე როგორც დასაწყისში გითხარით, პირველ რიგში ინტერესდება გამოძიება კონკრეტული პირით და შემდგომში ხდება ამ პირის მოძებნა. პირი, რომელსაც არ შეიძლება ჰქონდეს საქმესთან კავშირი, მომხდართან კავშირი, ბუნებრივია ამ პირით გამოძიება არ ინტერესდება. დიახ, იმიტომ რომ კორპუსთან ეს პირი კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არ ჩერდება, მხოლოდ და მხოლოდ გადის და ასე ათასობით ადამიანი გადის ჭავჭავაძის გამზირზე მოცემულ დღეს, ამიტომ ბუნებრივია გამოძიებისთვის პირველ რიგში უნდა იყოს საეჭვო ფაქტი და ამ ფაქტის კვლევა შემდგომში უნდა მოხდეს. თანაც კიდევ ერთხელ გამეორდები, ეს პირი 16 წუთით ადრე ჩაივლის ეროსი კიცმარიშვილის კორპუსთან, მანამ სანამ ეს პირი გამოდის სახლიდან. დიახ. საქმე არის მოცულობითი, დაახლოებით 25 ტომისგან შედგება. გამომძიებელი ყველა გარემოებას ძალიან დეტალურად იკვლევდა. ყველა ფაქტი, რომელიც დაფიქსირდა საჯარო გამოსვლებში სხვადასხვა პირების მხრიდან, ყველა განცხადება დეტალურად გადამოწმდა და მხოლოდ ამის შემდეგ ბუნებრივია ჩვენ არ ვჩქარობდით, ჩვენთვის მთავარი იყო სრულყოფილი გამოძიება. სრულყოფილი გამოძიების შედეგი არის დღეს სახეზე და სწორედ ამიტომ მოხდა გამოძიების შეწყვეტა. დიახ. ამოუცნობ დნმ-თან დაკავშირებით, თუ გამოიკვეთა გამოძიების კი ბატონო. გიპასუხებთ, გამოძიების პროცესში დადგენილი ფაქტია, რომ იარაღზე აღმოჩენილია ეროსი კიცმარიშვილის დნმ-ის კვალი, რაც შეეხება შერეულ კვალს, გენეტიკურ პროფილს, რომელზეც თქვენ ახლა საუბრობთ. დიახ, შერეული პროფილი არის დადგენილი, იარაღიდან არის აღმოჩენილი შერეული დნმ-ის კვალი, თუმცა აქ არის ერთი გარემოება მხედველობაში მისაღები და გასათვალისწინებელი. იარაღის დამზადების პროცესში, მისი ქვეყანაში შემოსვლის პროცესში და შემდგომში, როდესაც თავსდება იარაღი მაღაზიაში გასაყიდად, ბუნებრივია იარაღთან შემხებლობა აქვს არა ერთ პირს, ძალიან ბევრ ადამიანს და ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი მაინც აქ არის ის, რომ დაუბრუნდების შემთხვევის ადგილის სურათს, შემთხვევის ადგილის სურათი ცალსახად გამორიცხავს სროლის დროს სხვა პირის ყოფნას მანქანაში ან მანქანისგან ისეთ დისტანციაზე, საიდანაც სროლა არის შესაძლებელი. ამიტომ როდესაც მოდით ვთქვათ ესე, გამოძიება ცალკეული საგამოძიებო მოქმედების შედეგზე ვერ გააკეთებს დასკვნას. მხოლოდ და მხოლოდ ყველა მტკიცებულების ერთობლივი ანალიზი არის ჩვენთვის საჭირო იმისათვის, რომ საბოლოო ჯამში გავიდეთ გარკვეულ დასკვნამდე. თუ ჩვენ ვამბობთ იმას და ეს ნამდვილად ასეა დადასტურებული საქმის მასალებით, შეუძლებელია
შეიძლება იყოს სხვა პირის მხრიდან განხორციელებული, მაშინ სხვა გარემოებები, რომელზეც ახლა თქვენ საუბრობთ, ბუნებრივია, არ არის საეჭო იმ კუთხით, რომ ჩვენ ამ დასკვნის გაკეთების შესაძლებლობაში ხელი შეგვშალოს. იარაღზე არის შერეული გენეტიკური პროფილი, როგორც უკვე აღნიშნეთ, თუმცა მხედველობაში არის მისაღები, ახლა ჩვენც რომ წარმოვიდგინოთ ყველა მე, თარ ძალიან მარტივია ფაქტის წარმოდგენა, ქვეყანაში იარაღის შემოსვლის დროს, მისი დამზადების პროცესში, შემდგომში როდესაც იარაღი განთავსდება მაღაზიაში გასაყიდად, ძალიან ბევრ სურველს და დამთვალიერებელს აქვს შეხება მასთან. აქედან გამომდინარე, ეს არის დამოკიდებული დნმ-ის დარჩენის ხანდაზმულობა კონკრეტულ ფაქტობრივ გარემოებებზე. ამის თქმა სუსტად და გადაწყვეტა არც ერთ შემთხვევაში არ ხდება. დიახ, არც ერთ შემთხვევაში არ ხდება. მოტივი არის მკვეთრად გაუარესებული ფინანსური მდგომარეობა. ჩვენთვის ცნობილია ფაქტი, რომ წინა დღეს იყო სწორედ საპროტესტო აქცია საარჩევნო შტაბში და არაერთი მოქალაქე გამოდიოდა საპროტესტო ტალღით, ნოტით. ეს ადამიანები აცხადებდნენ, რომ სურდათ იმ ფინანსური დავალიანების მიღება, მათთვის კუთვნილი თანხების მიღება, რაც მის მიმართ ემართა გარდაცვლილს. შესაბამისად, ფაქტია, რომ ჰქონდა ამ ადამიანს მატერიალური პრობლემები და ეს არის ათეულობით და ასეულობით პირის ჩვენებით დადასტურებული საქმეში. დიახ, ოჯახის წევრები ყველა პროცესში, ჩვენი ბრიფინგის ტექსტიდანაც შეიტყობდით, რომ ყველა საგამოძიებო მოქმედებაში, რომელიც იყო მნიშვნელოვანი, გადამწყვეტი მონაწილეობას იღებდა არამხოლოდ ოჯახის წევრი, არამედ მის მიერ წარმოდგენილი ადვოკატები და მის მიერ წარმოდგენილი დამოუკიდებელი ექსპერტები მონაწილეობდნენ ყველა გადამწყვეტ საგამოძიებო მოქმედებაში. მე როგორც უკვე გითხარით, 312000 ამერიკული დოლარის და 120000 ლარის ოდენობით, ეს არის დოკუმენტალურად დადგენილი თანხა, ფაქტი და ეს ვალი ჰქონდა მას და მის ოჯახის წევრებს, კერძო პირების, ორგანიზაციების და ბანკების. დიახ. აუცილებლად. მადლობა საინტერესო კითხვისთვის. ვიდეო კამერის შებრუნებას რაც შეეხება, ეს არასწორი ინტერპრეტაციით გავრცელებული ფაქტია თავის დროზე მედია საშუალებებით. სინამდვილეში მოხდა ისე, რომ ეროსი კიწმარიშვილმა და მისმა მძღოლმა ერთ-ერთ კომპანიას და დადგენილია ეს კომპანია შეუკვეთა სწორედ ვიდეო კამერის დამონტაჟება მის ავტოფარეხში. ვიდეო კამერა დამონტაჟდა ისე, რომ იმ დროისთვის ეროსი კიწმარიშვილი სადაც აჩერებდა ავტომანქანას, სწორედ იმ რაკუსით იხედებოდა კამერის ობიექტივი და შემდგომში მოხდა ისე, რომ კიწმარიშვილმა შეიცვალა ავტოსადგომი და ვიდეოს გადამღების რაკუსი არავის არ შეუცვლია, დარჩა იგივე მიმართულებით, რა მიმართულებითაც თავდაპირველად დამონტაჟდა. ამიტომ ვიდეოს შეტრიალების ფაქტი არ არის დადგენილი და კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი გარემოება, ვიდეო იმდენად იყო დამტვერილი, ვიდეო კამერა დამონტაჟებული, რომ ვერ მოხდა მისგან იდენტიფიკაციისათვის ვარგისი თითისკვალის ამოღება. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. მადლობა. ეს ხო პირდაპირ ჩართვა მთავარი პროკურატურიდან. მე კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ ეროსი კიწმარიშვილის საქმეზე გამოძიება დასრულდა და როგორც მთავარ პროკურატურაში განაცხადეს, ჩატარებული საგამოძიებო მოქმედებების შედეგად დადგინდა, რომ ეროსი კიწმარიშვილმა 2019 წლის 15 ივლისს თავი მოიკლა.